Mogę sam mebit, mego brevo. Mogę sam mebit, rogoru smisčenih ma. Mogę sam mebit, fot. Mom se rotvac čači, rogoru smisčenih ma. Kargit. Sas jam ono. Trečen, vatarib Skyward Communities prezentacijas. Მოგახსენებათ სისტემატურად ტარდება ეს პრეზენტაცია. Მე მოკლედ მოგახსენებთ ამ პრეზენტაციის თაობაზე. Skyward Community. ეს არის ჩვენი პლატფორმა, სადაც ჩვენ ვართ პარტნიორები გაერთიანებული და ვაკეთებთ ძალიან მებიტოდი საშუალო საქმეს, რაც გამოიხატება შემდგომში. Ეს არის კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი და მის ცხოვრებაში ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი სატრანსპორტო კომუნიკაციები. Მე პატარა მოკლე ისტორიას შევეხები ამის თაობაზე. Ну, მოგესწრებათ, კაცობრიობა თავისი დასაბამიდან დღემდე არსებობისა ყოველთვის უკაცრავად გაურება ახმისა. Თავისი დასაბამიდან კაცობრიობა ყოველთვის ცდილობდა და მიისწრაფის იმისაკენ, რომ უფრო კომფორტულად შექმნას გარემო, მისი გადაადგილება, მისი ადაპტაცია გარემოსთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ადამიანი, როდესაც ადამიანმა როდესაც შექმნა პირველი ბორბალი, იქიდან მოყოლებული დღემდე ის მოგეხსენება, თუ უმჯობესდება და იხვეწება სატრანსპორტო საშუალებები. Და დღეისათვის ჩვენ, რა თქმა უნდა, კაცობრიობას აქვს რამოდენიმე ათეული დასახელების სატრანსპორტო საშუალება, სატრანსპორტო დარგი უფრო სწორად, მრავალათასიანი მისი მოდერნიზაციით. მაგრამ მე გაჩვენებთ ახლა თქვენ ერთ-ერთს, რომელიც სადღაც საუკუნის წინ ერთ-ერთმა ფანტასტმა მხატვარმა დახატა და წარმოიდგინა, რომ იმ დროისათვის, ეს არის 1914 წელი, უკვე მრავლად იყო თავისი თვალსაჩინო უკვე ტრანსპორტი და თითქოს აი ეს კოლაფსი, ძალიან დიდი რაოდენობა ტრანსპორტისა და აიყვანა ემან თავის ნახატში სატრანსპორტო საშუალება მეორე დონეზე. აი ხედავთ თქვენ მეორე დონეზე დაკიდებულ სატრანსპორტო საშუალებას და ასე გამოხატა თითქოს თავისი ხედვა ამ ტრანსპორტის შესახებ. აი ხედავთ აი შემდგომ სურათსაც. Და ეს იყო, მეგობრებო, 100 წლის წინ, 100 წელზე მეტი ხნის წინ და მაშინ იწინასწარმეტყველა, რომ 200 წლის შემდეგ ადამიანები ასეთ ქაოსში იქნებოდნენ. მაგრამ, ნუ ის შეცდო სულ რაღაც 100 წლით და დღეისათვის ჩვენ მივიღეთ უამრავი ტრანსპორტი, უამრავი სახისა და მე მინდა სულ მოკლედ შევეხო მათ. ძალიან ხშირად ისმის ასეთი აზრი არის ადამიან კაცობრიობაში, ირგვლივ საზოგადოებაში, რომ აი გადაადგილების საშუალება იმიტომ არის ცოტა შეზღუდულად და იმიტომ არის ყველასათვის არ არის ხელმისაწვდომი, რომ ნაკლებია ტრანსპორტი. ჩვენ ახლა გაჩვენებთ სლაიდს, რომელიც მარცხენა მხარეს არის სლაიდი, სადაც ხედავთ თქვენ უამრავ სატრანსპორტო საშუალებას, ეგრეთ წოდებულ, ესე იგი 40 სოლი აქ სატრანსპორტო ტრასისა, მაგრამ არის უზარმაზარი საცობი, ეგრეთ წოდებული საცობი. ჩვენ ზემოთ და სლაიდზე ვხედავთ ნაკლებ ტრანსპორტს მრავალი ადამიანით. ზოგი სახურავზე არის ასული და იქიდან ცდილობს, რომ მოახდინოს, ესე იგი, ამ ტრანსპორტის მეშვეობით გადაადგილება. ესე იგი, ესეც უზარმაზარი პრობლემა, როდესაც ნაკლებია ტრანსპორტი, ხალხის მასაა მეტი და გადაადგილების სურვილი შესაბამისად მეტია. Და აი ქვედა სურათზე თქვენ ხედავთ საერთოდ ქაოს, მრავალი ესე იგი სახის ტრანსპორტი, სატრანსპორტო საშუალება, მაგრამ აბსოლუტურად მოუწესრიგებელია უკვე მათი მოძრაობა. ამით რისი თქმა გვინდა, რომ ტრანსპორტის არც სიმრავლე და არც სიმცირე არ განსაზღვრავს ამ პრობლემის, ადამიანის გადაადგილების პრობლემის
აბსოლუტურად უზრუნველ ყოფას. მას რა შეა მეგობრებო საქმე? Თუ გვაქვს მრავალი ტრანსპორტი, მაინც ვერ ვახერხებთ გადაადგილებას, მცირე ტრანსპორტის ესე იგი რაოდენობით თავისთავად ვერ ხერხდება და ასე შემდეგ. ასევე ჩვენ ახლა განვიხილეთ სატრანსპორტო საშუალება, საგზაო სატრანსპორტო საშუალება საქმეთ. მაგრამ ანალოგიური სიტუაციაა, მეგობრებო, ასევე მე მინდა გითხრათ საზღვაო ტრანსპორტის მდგომარეობის დროს და თქვენ ხედავთ ერთ-ერთ პორტს, სადაც უამრავი ესე იგი საზღვაო ხომალდი და ესე იგი დგას დრეიფზე, ესე იგი ელოდება თავის რიგს, რომ დაცადოს ტვირთი და შემდგომში გააგზავნოს თქვათ გზა. ესეც ჩვენი ცხოვრებისეული ესე იგი სინამდვილეა. მაშ რა შეა საქმე? Მე ჩამოგვიტყვი თქვენ რამოდენიმე პრობლემას, რომელსაც ეხება ადამიანი თავისი ესე იგი ცხოვრებით. გადამემხედლობაში მაქვს ურთიერთობა ტრანსპორტთან და გადაადგილებასთან, როგორც თვითონ პიროვნულად, ასევე თქვათ ტვირთის გადაადგილების პროცესში. ძირითადად ეს არის ოთხი პრობლემა. შევეხოთ სათითაოდ და განვიხილოთ ისინი. აი, პირველი პრობლემა. ეს არის გადატვირთული საგზაო გზები. სატრანსპორტო გზები, გადატვირთ სატრანსპორტო გზები, რომელიც, როგორც ჩვენ წინა სლაიდებზე ნახეთ, გაუსაზლის პირობებს ქმნის ადამიანის ნორმალურ გადაადგილებისათვის, ადამიანისა და ტურისტის ნორმალურ გადაადგილებისათვის. და ასევე, მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა, რომელიც ეხება, ეს არის უსაფრთხოების ნაკლებობა. ჩვენ ამასაც შევეხებით ახლა, იმიტომ რომ მოგესწრებათ ეს სატრანსპორტო ესე იგი ტრანსპორტის სახმელეთო ტრანსპორტი მოძრაობს ხმელეთზე და ბუნებრივი რელიეფური პირობებიდან გამომდინარე, საერთოდ პლანეტა დედამიწა შედგება არაერთფეროვანი ბუნებისაგან, ესე იგი რელიეფისაგან. არის აი ჩვენ ხედავთ ერთ-ერთ სლაიდზე ჭაობიანი მხარე, არის უდაბნოს პირობები და არის ასევე ესე იგი ძალიან მკაცრი კლიმატი, რომელშიც ხდება ადამიანის მოძრაობა. და ხედავთ, რომ ესე იგი შესაბამისად სხვადასხვა პრობლემები წარმოიქმნება მათთან. შესაძლებელია, რომ გზა ჩავარდეს, ესე იგი ჭაობის პირობებში ძალიან კეთილსინდისერა და კარგი ხარისხით გაკეთებული ტრასა უდაბნოში, შესაძლებელია, რომ ესე იგი უდაბნოს ქარების დროს დაიფაროს ის ქვიში და ძალიან ხშირი შემთხვევაა ამ დროს უბედური შემთხვევისა. და ის რომ ტრანსპორტის გაუსაზლისია ეს გავლა, ეს ხედავთ თავისთავად. და ასევე ესე იგი ნამქერის დროს და ესე იგი ქარის და ნამქერის დროს, ქარიშხალის დროს შესაძლებელია, რომ საერთოდ აი ხედავთ თქვენ, რომ ელექტრო მატარებელიც ჩერდება და ვერ აგზედებს მოძრაობას. ამით ისე თქვა გვინდა, რომ ესე იგი არსებული სატრანსპორტო ტრანსპორტით, დღევანდელ არსებულ ტრანსპორტით გადაადგილება არ თუ ისე საფრთხოა რიგ შემთხვევაში. და ამავდროულად იცით, რომ სატრანსპორტო საშუალებების უმეტესობა მუშაობს ნავთო პროდუქტებზე და მისგან გამოყოფილი თუნდაც გამონაბოლქვები, ეს არის ეკოლოგიისათვის დამაზიანებელი, გარემო პირობებში ესე იგი ნახშირო ჟანგს გამოყოფს და ხდება. ჩვენ ძალიან ხშირად ხედავთ ასეთ სურათებს და ასევე ხშირი არის ჩადინება ნავთო პროდუქტებისა ბუნებრივ რელიეფურ საფარში და ხედავთ თქვენ ამ სავალო მდგომარეობას, როგორც ტბებში, ასევე ნიადაგზე, თუ რისი შედეგი შეიძლება გამოიწვიოს ამ ჩადინებამ, ნავთო პროდუქტების ჩადინებამ. და ესეც ძალიან სავალო მდგომარეობაში ამყოფებს შემდგომში ზოგადად ბუნებას და პლანეტა დედამიწას. Ну, хედავ თქვენ ასევე, რომ გამონაბოლქვები ეს ძინა საუკუნის ქანახშირზე მომუშავე ტრანსპორტია, მოგესწრებათ, მაგრამ ну, ესე იგი ილუსტრაციისათვის ძალიან ნიშანდობლივია. ესე იგი მესამე პრობლემა, რომელსაც ადამიანი ეხება, ეს არის ესე იგი გარემოს დაბინძურების პრობლემა. Да, ასევე არის მეოთხე პრობლემა, რომელსაც ჩვენ ახლა შევეხებით და მას ქვია ესე იგი მაღალი რაოდენობით, ეს დიდი რაოდენობით ელექტროენერგიის დანახარჯი.
ჩვენ ხშირად ვამბობთ და დღეისათვის ძალიან ბევრი მთავრობა, მათ შორის საქართველოს მთავრობაც არის იმის მომხრე, რომ მაქსიმალურად შემოვიდეს ელექტრომობილები, ელექტროტრანსპორტი ქვეყანაში. მე მასაც გეტყვით, რომ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ელექტრომობილების შემოყვანის დროს განბაჟება ნულის ტოლია და შესაბამისად სხვადასხვა დიზელზე მომუშავე იქნება თუ ბენზინზე მომუშავე ტრანსპორტის ან გებრიდული ტრანსპორტების ტრანსპორტის შემოყვანის დროს შესაბამისად განბაჟების ტარიფი საკმაოდ დიდი არის კუბატურასა და ძლევანობასთან დაკავშირებით. მაგრამ ეს ცალკე თემაა. მაგრამ ახლა მოდი ასე ვთქვათ, რომ კი ბატონო, ელექტრომობილები არის მომავლის ტრანსპორტი, ძალიან კარგია და ადაპტაცია მოხდა გარემოში, იმიტომ რომ გამონაბოლ ქვემისი ნულის ტოლია და ძალიან ბევრი დადებითი თვისებები აქვს. მაგრამ ელექტროენერგია, თვითონ ელექტროენერგია, ეს ხო რაღაცი წარმოიქმნება, სადღაც წარმოიქმნება და აღმოჩნდა, რომ აი ეს თქვენ სქემატურად ხედავთ, რომ ელექტროენერგიის გამომუშავება ფაქტობრივად 91% მთლიანი ელექტროენერგიისა, რაც დედამიწაზე არსებობს, გამომუშავება, რომელსაც ჩვენ მოვიხმართ ყოველდღიურად შუქით, თქვათ, იგივე ოჯახებში თუ გარეგანათებებში თუ ნებისმიერ სხვა საკითხში ელექტროენერგიას, აღმოჩნდა, რომ ის 91% წარმოიქმნება ან ნახშირის გადამუშავების შედეგად, ან გაზის გადამუშავების შედეგად უზარმაზარ ძლავ ქარხნებში, ან ნეფტის, ესე ნავთობის გადამუშავების შედეგად, ან ატომურ ელექტროსადგურების მეშვეობით. ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად ის სუფთა სახით, რომ მოეწოდება, თქვათ, მოგვეწოდება ჩვენ ელექტროენერგია და მინიმალიზებული არის მისი, ესე იგი, უარყოფითი ზეგავლენა ბუნებასთან, სრულიად არ ნიშნავს იმას, რომ მისი, ესე იგი, თვითონ წარმოქმნა ხდება ასევე ბუნებასთან ძალიან ასეთი, რომ ვთქვათ, სიამტკბილობით და ვთქვათ, უსაფრთხოდ. ხედავთ თქვენ, რომ ეს ფაქტობრივად ისევე პრობლემა, დიდი ენერგიის, ესე ელექტროენერგიის მოწოდების მისი წარმოქმნა ესევე საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენს. მხოლოდ 8% არის ჰიდროელექტროსადგურებისა და თქვენ ძალიან კარგად მოგხსენებათ, რომ ეს ჰიდროელექტროსადგურების პრობლემაც ძალიან ფართოდ არის და მით უმეტეს საქართველოში, როდესაც ხედავთ ჩვენ ძალიან ბევრ რეგიონში დიდი პროტესტები ამის მხრივ, იმიტომ რომ ჰიდროელექტროსადგურების წარმოქმნა, გაკეთება რეალურად ბუნებაში გარკვეულ ცვლილებებს ესე იგი იწვევს. მხოლოდ ძალიან მცირე პროცენტი არის ეს ქარისა და თქვათ მზის ენერგიისაგან ესე იგი წარმოქმნილი ელექტროენერგიისა. ეს ნათლად რო შევხედოთ ჩვენ, რომ ესე იგი ელექტროენერგია და მის გამომუშავების თქვათ წყაროები, ماشي რაში არის საქმე მეგობრებო? ესე იგი დიდი რაოდენობით ანახარჯი ელექტროენერგიისა, საერთოდ ენერგიისა, ეს იქნება საწვავი, ნავთობპროდუქტი თუ ელექტროენერგია, რეალურად ერთ-ერთ პრობლემაა იმ 4 პრობლემაში, ძირითად პრობლემაში, რომელიც ჩვენ ზემოთ მოგახსენეთ. ხედავთ თქვენ ასევე ძალიან ესე იგი თანამედროვე ტიპის მისტრე, ესე იგი მაგნიტური ლევიტაციის ტრანსპორტს და ასევე იმ წინა საუკუნეში გაკეთებულ ერთ-ერთი გზას, ესე იგი ასე ვთქვათ, მეორე დონისას ხიდს, რაზეც მოძრაობს ელმოვალი. მაგრამ ეს არის ძალიან გრანდიოზული ნაგებობები, ძალიან დიდ ანახარჯებთან და ძალიან ესე იგი დიდი ნიადაგის რესურსი აქვს თვითონ ფაქტობრივად დაკავებული, რომლის ქვემოთ და ირგვლივ რეალურად ეს გზა ექნებოდა, ეს განლაგებული პირდაპირ ნიადაგზე თუ ესე იგი აწეული რამოდენიმე მეტრო ზევით, არანაირ თქვათ ფაქტობრივ თქვათ შეღავას ბუნებას და ამ გარემოს არ აძლევს. გამაზრდილ მოგვიანებით ცოტა ქვემოთ მოგახსენებთ. ხედავთ თქვენ სხვადასხვა მოდიფიკაციის ტრანსპორტს, რომელიც არსებობს დღეისათვის და რომელიც ასე ვთქვათ მეორე დონეზე აიყვანეს, მაგრამ ხედავთ იმ ძლავ კონსტრუქციას, რომელზეც თვითონ მოძრაობს ეს
ტრანსპორტი და რეალურად ის მიწისის ფენა, რაც არსებობს მიწის საფარი, რეალურად არის დატვირთული და ამ სხვა რაიმე დანიშნულებით ის გამოყენება შეუძლებელია. ასევე ხედავთ თქვენ ამ ფოტოზე როგორც ესე იგი ფუნიკულიორს, როგორც საბაგირო გზის თვალსაჩინო და ასევე ფუნიკულიორს, რომელიც რეალურად მუშაობს ბაგერის გადაადგილებით და მისი დაკაჩვის შედეგად ხდება ტრანსპორტის ა პუნქტიდან ბ პუნქტში გადატანა. მას რას თავაზობთ ჩვენ? Უფრო სწორად რას თავაზობს ბატონი ანატოლი ულიცკი, რომელიც არის სიმებიანის სატრანსპორტო ტექნოლოგიის დამფუძნებელი და ავტორი და ის ამბობს თავის სიტყვაში ასეთ ფრაზას: ჩვენ ვქნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის ისეთ დარგს, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება დღეისათვის არსებულ ისეთ დარგებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო და ავტოსაგზაო დარგები. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან მკვეთრი განაცხადი და ამავდროულად ძალიან რბილად რო ვთქვათ, იმიტომ რომ კერძ ჩამოუვარდება, არამედ ის ნამდვილად, რომ ძალიან დიდი წინსრებით არის უკვე გასული და დანერგილი. რას თავაზობს ბატონი იუნიცკი, რას თავაზობს ჩვენ ტექნოლოგია? თავაზობთ ასეთი ტიპის სატრანსპორტო საშუალებებს, ტრანსპორტის მეორე დონეზე ასვლას, აბსოლუტურად მინიზირებას იმ ნიადაგის გამოყენებისას, რომელზეც იქნება დამონტაჟებული ის სატრასები, რომელზეც იმოძრავებს ეს სატრანსპორტო საშუალებები. და თქვენ დღეს ხედავთ, თქვენ ხედავთ ახლა ამას რეალურ სურათს, რომელზეც არსებობს ეს ტრასები. ეს არის მარინა გურკაში, ბელარუსთან ეკოტექნოპარკში და რეალურ სურათს ხედავთ თქვენ ამ ტრანსპორტისას და ამ გზისას. სიმებიანი ტრანსპორტი, ესე იგი, ეფუძნება სიმებიანი ტექნოლოგიას, რომელიც გამოისახება იმით, რომ ეს არის დაჭიმული ბაგერი, წარმოგიდგენთ დაჭიმული ბაგერს, რომელიც თავსდება რკინის კარკასში. შემდგომში ეს ბაგერი, ესე იგი, იჭიმება წინასწარ, იჭიმება, მასში ესხმება, ესე იგი, დუღაბი, ხსნარი დუღაბი, აი ამ სლაიდზე კარგად ჩანს, აი რკინის კარკასი, корпуსი, სადაც არის წინასწარ დაჭიმული რამოდენიმე ბაგერი. გააჩნია ჩვენ რა სიმძლარვეზე და რა ტონაჟობაზე გვინდა ეს ვთქვათ გამოვიყენოთ. ესხება შემდგომში ესე შემავსებელი, ასე ვთქვათ, კინა, ესე იგი, შემავსებელი, ესე იგი, ცემენტის ხსნარი და ხდება შემდგომში ამის კინა ბეტონის კონსტრუქციად გარდაქმნა. და ზემოთ ხედავთ თქვენ, არის ესე იგი თავი სარტი, დავსარტი, ესე იგი რელსის დავსარტი, რომელზეც მოძრაობს შემდეგ სატრანსპორტო საშუალებები. ეს თქვენ ხედავთ ამას ჭრილში. ამავდროულად ეს არის ხმის ჩამახშობელიც ფუნქციას აქვს ამ შემავსებელს. ეს არის სუბუქი, ესე იგი, როგორც გითხარით, დუღაბი და რეალურად მისი, ესე იგი, ექსპლუატაციის ვადა წარმოადგენს 100 წელს. მოგეხსენება თქვენ, 100 წლის მანძილზე კინაბეტონის კონსტრუქციები მუშაობენ სიმყარეზე და ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი სიამაყით ვამბობთ, რომ ჩვენი ტრასები Skyway-ის, ესე იგი ტექნოლოგიის სატრანსპორტო ტრასები, მისი ექსპლუატაცია კაპიტალური რემონტის გარეშე, ესე იგი ფაქტობრივად არის ერთი 100 წლის მანძილზე. თუ ჩვენ ამას შევატარებთ სხვა სატრანსპორტო, ესე იგი ტრასებს, აღმოჩნდება, რომ ეს 4-ჯერ, 5-ჯერ და 10-ჯერ, ესე იგი ფაქტობრივად, ესე იგი უსწრებს თავისი მედეგობით სხვადასხვა სატრანსპორტო გზებს, ესეც როგორც არის კინგზა, როგორც არის ავტომობილო გზა, საბაგირო გზა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ამას მოგვიანებით სქემაზე გაჩვენებთ. უბრალოდ თქვენ ახლა ხედავთ ჭრილში სამი ტიპის გზის, ესე იგი მოდელი გვაქვს ჩვენ. არის ხისტი, არის ესე იგი ფერმული,
სადაც რომელზე შესაძლებელია როგორ ჩამოკიდებული სახით იმოძრაოს ტრანსპორტო, ასე ზემოდან იმოძრაოს და არის დრეკადი, ესე იგი მოდელის ქსები. ყველა ეს ესე იგი არის შემუშავებული და დამუშავებული იმ პრინციპით, რომელზეც წერა მოგახსენეთ, ესე იგი წინასწარ დაჭიმული ბაგერი არის მოთავსებული და მასში არის ესე იგი გატარებული და ის არის ესე იგი თავსდება რკინის კონსტრუქციაში. აი ღებულობთ შემდგომში აი ასეთ ულამაზეს ტრასას თავისი სატრანსპორტო საშუალებებით და ესეც არის რეალური სურათი, რომელიც გადაღებული არის კიდევ ერთხელ მეორე მარინა კურკაში ბელარუსში. ხედავთ თქვენ თვითონ სადგურს და ამ უკვე ფერმული ესე იგი ტრასაზე ორივე ესე იგი რეალურ ესე იგი რეალობაში მოძრავ ორ ტრანსპორტს, როგორც ზევით ესე იგი მოძრავ ტრანსპორტს, ასევე ჩამოკიდული საშუალებას, ტრანსპორტ საშუალებას. ბატონი ანატოლი უდიცკი თვითონ მისი პიროვნება, მე მინდა რამოდენიმე სიტყვით შევეხო ამ ადამიანს. ეს ადამიანი არის ესე იგი 72 წლისა, 40 წელზე მეტია. ჰქონდა ამ ადამიანს ეს ფიქრი ამ ტრასის, ტრანსპორტის, ესე იგი სატრანსპორტო ტრანსპორტისა და ამ ინფრასტრუქტურის შესახებ მუშაობდა ამ თემაზე სულ ახალგაზრდა ასაკიდან და მე მინდა გითხრათ, რომ თვითონ ბატონი იუნიცკი მარის კოსმონავტიკის ესე იგი საბჭოთა კოსმონავტიკის წევრი, ასოციაციის წევრი, ის მუშაობდა 30 წლის მანძილზე, მუშაობდა კოსმონავტიკის დარგში, არის არაერთი გამოგონების, ეგეთ ვთქვათ 200-მდე გამოგონებისა და ესე იგი 20 მონოგრაფიის ავტორი, უამრავ ესე იგი გამოფენაში აქვს მიღებული მონაწილეობა და უამრავი ესე იგი სიგელები და არის დაჯილდოებული. მისი გამოგონება თქვენ ხედავთ ახლა ამას იმ სიგელებს, იმ გამოფენებზე და იმ ღონისძიებებზე, რომელზეც მიუღია ესე იგი სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიის თქვათ გამოფენაში ჩვენს კომპანიას და ეს არის არაერთი სერტიფიკატისა და როგორც მოგახსენეთ დიპლომის ფლობელი. ამავდროულად მინდა გითხრათ, რომ ანატოლი უნიცკის გამოგონება როგორც სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგია, როგორც ინოვაციური ეკოლოგიური უსაფრთხო ტექნოლოგია არის ორჯერ ნომინირებული და ესე იგი მისი ესე იგი ორჯერ აქვს გაეროს ეგიდით მიღებული პრიზი და პრემია და სერტიფიცირება აქვს ამავდროულად მიღებული საერთაშორისო მნიშვნელობის პროექტებზეა საუბარი. მოგეხსენებათ. რა სხვაზლებს ესე იგი ჩვენ ძირითადად განვიხილეთ, მეგობრებო, 4 ის ძირითადი პრობლემა, რომელიც ტრანსპორტთან მიმართებაში აქვს ადამიანს, კაცობრიობას და გავიარეთ ეტაპობრივად თუ რა შეგვიძლია ჩვენ ამით მივიღოთ. მოდი ახლა განვიხილოთ უფრო თქვათ ჩვენი ტრანსპორტის სკაივეს სატრანსპორტო ტრანსპორტის მიმართულებები. მოგეხსენებათ, სკაივეს სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია შედგება როგორც ტრასისგან, რაზეც მოძრაობს ესე იგი აღნიშნული სატრანსპორტო საშუალებები და სატრანსპორტო საშუალებები ძირითადად არის ორი სახის, როგორც ესე იგი სამოქალაქო გადაადგილებისათვის, მოქალაქეების გადაადგილებისათვის, მოსახლეობის გადაადგილებისათვის, ასევე არის სატვირთო გადაადგილებისათვის. ესე იგი არის სატვირთო და სამგზავრო გადაადგილებისათვის. სამგზავრო გადაადგილების ესე იგი ტრანსპორტიც თავისთავად მოიცავს სხვადასხვა მოდიფიკაციას. ის არის როგორც საქალაქო, ასევე საქალაქთაშორისო. მოდი ჩვენ განვიხილოთ ახლა ორი ვარიანტი ამისა. ეს არის 14 კაციანი საქალაქო
იუნიბუსი, ესე იგი იუნისკის საპატივცემლოდ მას დაერქვა იუნიბუსი და ასევე არის ექვსკაციანი დღეისათვის არსებული სწრაფმავალი საქალაქთაშორისო სატრანსპორტო საშუალება. იუნიბუსის ესე იგი მოძრაობა არის 100 კილომეტრის სიჩქარით, 150 კილომეტრის სიჩქარით. Ეს არის კიდევ მეორე საქალაქო ტრანსპორტი და საქალაქთაშორისო ტრანსპორტის სიჩქარე არის 500 კილომეტრი საათი სისწრაფის. თქვენ ხედავთ ახლა რეალურ სურათებს, რომელიც არსებობს. ეს არის თვითონ ეს მამოძრავებელი მოტორი, ესე იგი თვალი მოტორი, ასეთი თვალი ძრავი, შეიძლება ასე ვთქვათ, მოტერკულესო, რომელიც თავის ესე იგი მეშვეობრომის მეშვეობითაც ამ სატრანსპორტო ტრასაზე წეღან, რო თქვენ ჩემ ჭრილში ვნახეთ ეს თვითონ ეს რელსი, რაც არის განლაგებული წეღან ეს ფერმულ სისტემად, ფერმულ ვარიანტში მოძრაობს და რომლის მეშვეობითაც გადაადგილება სატრანსპორტო საშუალებები. მას აქვს ესე იგი ეს დამცავი, ესე იგი გვერდითა დამცავი მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ არ მოხდეს ჩამოვარდნა ამ სატრანსპორტო საშუალებებისა. მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ აბსოლუტურად არის დაცული და მისი ჩამოვარდნის ან დაზიანება ან ჩამოვარდნის თქვა არის ნულის ტოლი. ამიტომ რეალურად ისე არის შექმნილი ეს სატრანსპორტო თვითონ საშუალების მოდელი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მეგობრებო, მოგესალმება თქვენ უსაფრთხოებისათვის. მე მინდა ახლა სქემატურად გაჩვენოთ, წეღან ჩვენ ვისაუბრეთ ზოგადად, მაგრამ მე მინდა ახლა სქემატურად გაჩვენოთ ის ურთიერთობა და შედარება, რომელიც არის ესე იგი სხვადასხვა ტრანსპორტთან მიმართებაში. ავიღოთ ჩვენ ჩვენი ესე იგი Skyway-ის სიმებიანი სატრანსპორტო, ესე იგი ტრანსპორტი არის მწვანე, ვთქვათ, სფერი და კაპიტალური ხარჯები. მოგეხსენებათ, კარგი არის, თუ ძალიან ხშირად გვეუბნებიან, ძალიან კარგია, ძალიან ესე იგი როეთყვიან მიმზიდველად შხერს, მაგრამ ეს ხო ძალიან დიდ თანხებთან იქნება და ნუ როგორ შეიძლება ამის გაკეთება, ანუ როგორ მოხერხდება, თქვა იგივე საქართველოში, თქვა ეს მოხერხდეს და ამ დროს აღმოჩნდა, მეგობრებო, და მე თქვენ ახლა ნათლად თქვა ნათლად გაჩვენებთ კაპიტალური ხარჯები შედარებით სხვა ანალოგიურ დღეისათვის არსებულ სატრანსპორტო საშუალებებთან ეს გაცილებით ნაკლები. თუ ჩვენ შევადარებთ, ესე იგი კინიგზას, მასი არის ორჯერ და სამჯერ ნაკლები, ავტობანებს ასევე არის რამოდენიმეჯერ ნაკლები, ასევე მისტრალების, ესე იგი და მაგნიტური ველიტაციით ესე იგი მომუშავე ტრანსპორტზე ხომ გაცილებით ნაკლებია. მე მინდა მე შემიძლია ეს თანხობრივადაც გითხრათ, ჩვენი ესე იგი ტრანსპორტის საშუალოდ გააჩნია მოდელს და გააჩნია მოდიფიკაციას იმ ტრანსისას, ჯდება 4-დან 8 მილიონ დოლარამდე 1 კილომეტრის გაკეთება. როდესაც იგივე კინიგზის გაკეთება, კილომეტრის არის 8-დან 15 მილიონამდე, ავტობანისას ანალოგიურ შემთხვევაში და ასევე მაგნიტური ველიტაციის და მისტრალების დროს ეს არის სადღაც 100 მილიონი დოლარის ფარგლებში. ამიტომ, როდესაც ვამბობ ჩვენ კაპიტალურ დანახარჯებს, აღმოჩნდა, რომ ჩვენ 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ და ძალიან უფრო მეტად არის ესე იგი ნაკლები დანახარჯები. რაც შეეხება საექსპლუატაციო დანახარჯებს, იცით თქვენ, რომ მარტო ტრასის გაკეთება და მარტო ტრანსპორტის გაკეთება ეს ერთი სახეა, ერთი საქმეა, მაგრამ შემდგომში მისი ექსპლუატაციაში გაშვების დროს არის, რა თქმა უნდა, დანახარჯები. მე წეღან მოგახსნიათ, რომ ჩვენ ესე იგი ტრასებს აქვს 100 წლიანი ექსპლუატაციის ვადა. თუ ჩვენ განვიხილავთ და შევადარებთ, რომ კინიგზის რელსები 12, ესე იგი 14 წლის შუალედში საშუალოდ უნდა გამოიცვალოს აბსოლუტურად, ესე იგი აღმოჩნდა, რომ 100 წელიწადში სადღაც 6-ჯერ უნდა გამოიცვალოს კინიგზის მთლიანი რელსები, ესე იგი ტრასა, ასე ვთქვათ, ესე იგი 6-ჯერ მეტი ექსპლუატაციის ვადა აქვს კინიგზაზე.
ასევე გაცილებით მეტი აქვს 8 წლის მანძილზე არის კაპიტალური რემონტი ავტობანების გასა ესე იგი გაკეთებაზე 8 მაქსიმუმ 10 წელი და გამოდის რომ 10-ჯერ უფრო ესე იგი დიდი ესე იგი საექსპლუატაციო ვადა აქვს ჩვენს დრასას იგივე ავტობანებსა და მე აღარ ვამბობ უკვე ამ მაგნიტური ლევიტაციისა და თქვათ მისტრალების დროს რადგან იქ ფაქტობრივად ხშირი არის მთლიანი ტრასების ცვლა, რამე თუ იგივე მაგნიტის წარმოადგენს თქვენ მოგეხსენებათ ძალიან ძვირად ღირებულ ლითონს და ის არ არის ესე იგი მისი მოპოვება სირთულებთან დაკავშირებული, ცვეთა მისი ცვეთა ხდება ძალიან ხშირად, როდესაც მოძრაობს ტრანსპორტი და მისი ცვლება ძალიან ესე იგი ხშირად ხდება. შესაბამისად ექსპლუატაცია ძალიან ძვირია ამ ანალოგური ტრანსპორტის. ასე რომ რაც შეეხება ექსპლუატაციას, ვნახეთ რომ როგორც კაპიტალური დანახარჯების დროს, მის მშენებლობის დროს, ასევე ექსპლუატაციის დროს ნაკლები არის ესე კაპიტალ დანახარჯები ნაკლებია და ექსპლუატაციის ვადები გაცილებით მეტია ჩვენს ტრანსპორტში. მე ახლა აღარ ჩამოვკლი ძალიან ბევრს თქვენ ხედავთ უკვე რომ ენერგიის მოცულობის დროსაც ჩვენი ტრანსპორტის ენერგია გაცილებით ნაკლები დანახარჯია ენერგიისა, ვიდრე ესე იგი სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებები. ასევე აი ერთ-ერთი უმთავრესი ესე გარემოს დაბინძურების თვალსაზრისით ტრანსპორტი, ავტოტრანსპორტი არის პირველ ადგილზე და ჩვენი ტრანსპორტი ისევე არის ბოლო ადგილზე, ესე იგი დაბინძურების თვალსაზრისით ყველაზე ნაკლებად აბინძურებს გარემოს ჩვენი ტრანსპორტი. ასევე ავარიები და შემთხვევები, რომელიც ხდება ტრანსპორტზე. რა თქმა უნდა, პირველ ადგილზე ისევ არის ავტოტრანსპორტი, არის კინიგზა, არის თქვა სხვადასხვა მოდიფიკაციები, თქვა ეს საბაგირო იქნება თუ თქვა ტრამვაი, ესე იგი ტრანსპორტი. ჩვენი ტრანსპორტის შემთხვევაში ავარიები არის ფაქტობრივად მინიზირებული და ის არის ნაკლები. მე იმიტომ მინდა რომ ასე დეტალებში გითხრათ, რომ რეალურად ძალიან ხშირად გვიხდება საუბარი, რატო აი ამდენი სახის ტრანსპორტი არის, ნუ თუ გაჯერებულია ყველაფერი და ჩვენ ნახეთ წინა დასაწყისში სლაიდებზე თუ მართლა რაოდენ გაჯერებულია ტრანსპორტით მთლიანად ქალაქი იქნება ის თუ ვთქვათ მთლიანად ტრასები და გზები, მაგრამ კიდევ ვიმეორებ ის რაც ადამიანს აქვს, რომ უფრო უსაფრთხოდ, კომფორტულად, ნაკლები დანახარჯებით, სწრაფად ესე იგი გადაადგილდეს ან გადაიტანოს ტვირთი, რეალობაში ის ვერ ხდება და ეს არის ძალიან სავალალო მდგომარეობა, რომ მე გეტყვით, რომ დღეისათვის სტატისტიკის მონაცემებით სოფლიოში, მეგობრებო, წლის მანძილზე 1,000,000 ადამიანი იღუპება მხოლოდ ავტოს საგზაო შემთხვევების დროს. 7-დან 8 მილიონ ადამიანამდე ჩება მთელი ცხოვრება ხეებრად. ეს არის უზარმაზარი სავალალო ციფრი და სხვა შორის საქართველოს ამ ასე ვთქვათ ჭყალებში ნამდვილად ერთ-ერთი ლიდერი არის პროსაბჭოთა და ახლო აღმოსავლეთის ევროპის ქვეყნებში. საქართველოს მაგალითზე გეტყვით, რომ სადღაც 1000-1200 ადამიანის ფარგლებში, 1100 ადამიანის ფარგლებში იყოფება ყოველწლიურად და 6-7000 ადამიანი ჩება ხეებარი. ამ პატარა ქვეყნისათვის ეს არის უზარმაზარი კატასტროფული ციფრი. და ის რომ თუნდაც მხოლოდ ამ თვალსაზრისით შევხედოთ და ასეულობით და ათასეულობით და მილიონობით მთლად მასშტაბით, მსოფლიოს მასშტაბით ადამიანის სიცოცხლე გადარჩეს, ეს არის ალბათ ნამდვილად მისაბაძი და ნამდვილად ესეთი საქმე. და მე მჯერა, რომ ჩვენი ტრანსპორტის, კაივეს ტექნოლოგიის, სიმებიანი ტექნოლოგიით ესე იგი შემუშავებული ტრანსპორტი ნამდვილად
გააკეთებს იმას, რომ ადამიანი უფრო უსაფრთხოდ, უფრო კომფორტულად, უფრო სწრაფად, ნაკლები დანახარჯების და ნაკლები, ესე იგი, ბუნების მიმართებაში ნაკლები დაზანებით მოძრაობდეს და გადაადგილდებოდეს როგორც თვითონ, ასევე გადაიტანოს ტვირთი. მე ახლა გაჩვენებ თქვენ წელან ვისაუბრო ჩვენ არის 7 სახის ესე იგი სამგზავრო ტრანსპორტი დღეისათვის არსებული. მე მინდა გეტყვიათ რაღაც არის კიდევ განსხვავება, იმიტომ რომ თვითონ ეს შიდა საქალაქო ტრანსპორტი არის კიდევ ესე იგი სხვადასხვა მოდიფიკაციისა, როგორც ტროპიკული კლიმატისათვის, რომელიც გამოიყენება და უკვე აპრობირებულია და ტესტირება აქვს გავლილი და აკრედიტაცია სარჯის, ესე იგი დუბაი, არაბეთის ემირატებში არსებულ პოლიგონზე. Da ეს არის ის ჩამონათვალი, რომ დღეისათვის არის და ფუნქციონირებს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ კიდევ მიმდინარეობს მუშაობა. Ასე მინდა გითხრათ და გაჩვენოთ, რომ არის სატრანსპორტო, სატვირთო სატრანსპორტო გადაადგილების ტრანსპორტი სხვადასხვა მოდიფიკაციისა, აქ არის როგორც კონტეინერული გადაზიდვებისათვის, ასე არის შრალი სექტორის გადაადგილებისათვის და გადაზიდვისათვის და ასევე ხევადი თურქის გადაზვლისათვის. თქვენ ხედავთ თქვათ ამ ფოტოებს, ეს ნუ რაც შეეხება სერტიფიცირებას და სერტიფიკატებს, რომელიც აქვს აღებული ჩვენს კომპანიას, მე ამაზე გესაუბრეთ. მე მინდა ხაზი გავუსვა ასევე და ეს ნიშანდობლივია, მეგობრებო, რომ გუნდი თვითონ კომპანიის გუნდი წარმოადგენს ერთ-ერთ ძლავ ინდუსტრიულ გუნდს. 800-მდე ინჟინერი, მაღალი კვალიფიკაციის ინჟინერი მუშაობს თავისი საავტოკონსტრუქციო ბიუროებით, თავისი ესე იგი სამეცნიერო და სტაფით, ასე ვთქვათ. თქვენ აქვს ორი უზარმაზარი ქარხანა მისთან ახლოს, თქვენ ხედავთ ამ ქარხანასთან მასში ვთქვათ და დანადგარეს და მომუშავე პერსონალებს. მე მქონდა ბედნიერება, რომ ყოფილიყავი ამ ქარხანაში და ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი უნიკალური ქარხანა აბსოლუტურად არის, ესე იგი, ციფრული ესე იგი ჩარხები ციფრული მართვის მექანიზმით. ეს არის სულ ესე იგი ევროპული და ამერიკული, ასევე იაპონური ჩარხები და ფაქტობრივად ეს არის ულტრა თანამედროვე ქარხანა, რომელიც გარდა იმისა, რომ აწარმოებს და ქნის პროდუქციას, ასევე უზარმაზარი სამეცნიერო დატვირთვა აქვს მას. თქვენ ხედავთ იმ ადგილს, პოლიგონს, რაზეც განხორციელებული არის საჩვენებელი ტესტ, ესე იგი ტრასები. აქაც არის 7 სახის ტრასა, სხვადასხვა დანიშნულებისა, სხვადასხვა მოდიფიკაციისა. ეს იყო აუცილებელი იმისათვის, რომ ტრანსპორტის სერტიფიცირება ვერ მოხდებოდა თუ ის რეალურ პირობებში არ განხორციელდებოდა და ამიტომ მოხდა ის, რომ კომპანიამ 36 ჰექტარი მისთან სიახლოვეს შეიძინა და იქ ხდება ესე იგი ყველა ამ ტრანსპორტის გამოცდა, სერტიფიცირება, ტესტირება და მხოლოდ ამის შემდეგ შესაბამისი დამადასტურებელი დოკუმენტაციის, რომელსაც ჩვენ წეგან გაჩვენეთ, იმის შედეგად არის მისი, თქვა, წარმოებაში ჩაშვების ესე იგი უფლება. თქვენ ხედავთ რეალურად ამ სურათებს, ამ სხვადასხვა მოდიფიკაციის. თქვენ ახლა ვაკვირდებით და ვუყურებთ, ეს არის მაკეტი სარჟაში, ნუ ძირითადად აქ არის ნაწილი გაკეთებული, ბევრი ეს არის ერთი წლის სინადელი, წელიწადის სინადელი სურათები, მაკეტი. ეგ მიმდინარეობს უზარმაზარი სამუშაოები. 2019 წელი ხედავთ თქვენ, ეს არის რეალური ფოტო და დღეს მინდა გითხრათ, რომ დღეისათვის 2021 წლისათვის საკმაოდ ბევრი რამ დაემატა ისევე ამ სარჟას პოლიგონს გაკეთდა და იცით თქვენ, ოქტომბრის დასაწყისში არის დუბაიში უზარმაზარი საერთაშორისო მსოფლიო მნიშვნელობის გამოფენა ინოვაციური ტექნოლოგიებისა და ჩვენი კომპანია ღებულობს იქ მონაწილეობას, როგორც არა მარტო თქვათ მიწვეული, თქვათ ერთ-ერთი კომპანია, არამედ როგორც მასპინძელიც ფაქტობრივად, იმიტომ რომ სარჟაში მოხდება ამ ტრასების გახსნა. მოგეთხოვოთ,
მე მინდა გითხრათ, რომ პროექტი, გარდა იმისა, რომ წარმოადგენს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის და განვითარებას, ეს არის ეკოლოგიური პროექტი. ბათუმი იუნისკი თავიდანვე როდესაც ქვნიდა და მუშაობდა ამ პროექტზე, მისი არსი ჩადებულია იმაში, რომ ეკოლოგიური უნდა იყოს ეს პროექტი, ეკოსახლები უნდა იყოს, ესე განაშენიანება, ესე იგი ხაზოვანი ქალაქებისა, ესე იგი ტრასის მიყედვით, ესე იგი გასწრე უნდა აშენდეს ქალაქები, რომელიც იქნება ეკოლოგიური, ესე იგი აქვს თავისი გომუსი, მიწის, რომელსაც შესაძლებელია ნებისმიერ რელიეფზე მოხდეს ძალიან ისეთი განაშენიანება და ეკოპროდუქციის, ეკო გარემოს შექმნა. და რეალობა ის არის, რომ ადამიანები დიდი მეგაპოლისებიდან გადავიდნენ საცხოვრებლად თუნდაც დაუსახლებელ ადგილებში და იქ გაკეთდეს და განაშენდეს ასეთი დონის ქალაქები. ეს გამოიწვევს იმას, რომ უზარმაზარი ქალაქები ესე განიტვირთება, ადამიანები გადგავლენ 50-100 კილომეტრის მანძილზე და დღეისათვის რო ვეხერხდება ძირითადად თქვათ დაშორებით ქალაქებში ცხოვრება ან სოფლად ცხოვრება, იმის გამო რომ ძირითადი სამუშაო არეალი, სამუშაო თქვათ ქარხნები, წარმოებები თუ სავაჭრო ცენტრები თავმოყრილი არის დიდ ქალაქებში, ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა არის, რომ ტრანსპორტის მოძრაობა და როდესაც ჩვენ გვექნება ეს ტრანსპორტი, რომელსაც 100-120 კილომეტრი საათის სიჩქარით და საერთოდ საქალაქთაშორისო ტრანსპორტი 500 კილომეტრი საათის სიჩქარით იმოძრავებს, მისი ფასი ღირებულება იქნება ხელმისაწვდომი. მე მინდა გეტყვით, რომ საქალაქო ტრანსპორტის ღირებულება რეალურად ახლა მეტნაკლებად იქნება აი დღეისათვის არსებული სამარშრუტო ტაქსის ან თქვათ სამარშრუტო ავტობუსის, ეგ ავტობუსის ფასის ღირებულება. აი შესაძლებელი იქნება, რომ ადამიანმა იცხოვროს, ესე იგი ქალაქიდან მოშორებით, ისევე ძალიან კარგ გარემოში, გარემო პირობებში და სამუშაოდ, ვთქვათ, იმოძრაოს ქალაქში ძალიან კომფორტულად და ნაკლები დროის დანახარჯით. ეს არის ერთ-ერთი უზარმაზარი რამ, რომელიც საზრთავაზობს თვითონ ბატონი იუნიცკი და ძირითადად რა არის, რას წარმოადგენს ახლა, რომ შევაჯამოთ თვითონ ეს ტრანსპორტი, SkyWay-ის ტრანსპორტი. რას გვაძლევს? ეს არის ინოვაციური ტრანსპორტი, ეს არის მიწისზედა ტრანსპორტი, სწრაფი, უსაფრთხო, ეკონომიური, ადვილად ინტეგრირებული, იმიტომ რომ ამ ტრანსპორტს შეუძლია ესე იგი ინტეგრაციაში მოვიდეს არსებულ ტრანსპორტთან, მაგალითად იმის ჩავიდეს ადამიანი მეტროთი, გადაადგილდეს თქვათ კინიგზის და შემდგომში თქვათ შეთავსებადობით თქვათ გადაждდეს SkyWay-ის ტრანსპორტს და გააგზავნოს გზა. სხვა შორის ასეთი ერთ-ერთი ვარიანტად განიხილება ქუთაისის აეროპორტი და ქუთაისის აეროპორტში მოგეხსენებათ არბუტება კინინგსა და ერთ-ერთ ვარიანტად და საქართველოს მთავრობა დაინტერესებულია ამაში, განხილება ეს, რომ SkyWay სატრანსპორტო საშუალებებით მოხდეს ქალაქიდან, ქუთაისიდან კინინგსიდან პირდაპირ, ესე იგი ქუთაისის აეროპორტში მგზავრთა გადაადგილება და რა თქმა უნდა ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი. ეს არის ის მოკლე ჩამონათვალი, რასაც გვაძლევს ჩვენი თქვათ SkyWay-ის ტექნოლოგიებით დამზადებული სატრანსპორტო საშუალებები. ეხლა მეგობრებო, ეს ყოველივე კარგია, მე ეს პატარა პრეზენტაცია ჩვენ ჩავატარეთ იმისათვის, რომ გვეჩვენებია თუ რას წარმოადგენს ეს ტრანსპორტი, როგორი უსაფრთხოა, როგორი ეკონომიურია, როგორი ვთქვათ ინტეგრირებადი არის ჩვენ ცხოვრებაში და რამდენ ვთქვათ სიახლეს და ვთქვათ სიკეთეს აძლევს ადამიანს. მაგრამ მისმება ასეთი კითხვა, რომ აი ჩვენ როგორც SkyWay Community-ის პარტნიორები
მივესალმებით, რა თქმა უნდა, ამ ტრანსპორტს. მივესალმებით და გჯერა, რომ ეს ტრანსპორტი ჩვენს ცხოვრებაში და კაცობრიობის ცხოვრებაში ზოგადად უზარმაზარ როლს შეასრულებს, მაგრამ გარდა ამისა გვაქვს ჩვენ, მეგობრებო, ერთი რა, რომელზეც ახლა გესაუბრებით. ჩვენ ვართ პარტნიორები ამ კომპანიისა, Skyward Community-ის პლატფორმაზე ვართ ჩვენ და ჩვენ ვართ აქციონერები და ამაზე მოკლედ გეტყვით. ესე იგი, როდესაც გადაწყდა ამ ტრანსპორტის შექმნა, მე თქვენ გაჩვენეთ, რომ ესე იგი პოლიგონზე უნდა გაკეთებულიყო ეს ყოველივე და შესაბამისად შემდგომში ესე იგი ქარხნებში დამზადებული სატრანსპორტო საშუალებების თქვა ტესტირება უნდა მოხდარიყო იქ, გაიწერა გეგმა. ეს ყველაფერი დაიყო 15 ეტაპად. ყველა ეტაპს ჰქონდა თავისი დატვირთვა. აი თქვა 2014-2015 წელს და ესე იგი პროექტირება იყო. შემდეგ დაიწყო უკვე ტექნიკურ წელში მშენებლობების დასაწყისი უკვე. ესე იგი 2017-18 წლებში უკვე დემონსტრირება მოხდა და სხვა შორის მე მქონდა ბედნიერება 2017 წელს ყოფილიყავი პოლიგონზე და პირველი მგზავრი, ერთ-ერთი პირველი მგზავრი იყავი ტრანსპორტისა, იუნიბუსისა, რომელიც გადაადგილდებოდა. ესე იგი უკვე ორი წლის შემდეგ უკვე პირველი ტრანსპორტი იყო გაკეთებული და პირველი სერტიფიცირებაც მაშინ მოხდა. და შემდგომში უკვე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ტიპის და თქვა მოდელის სატრანსპორტო საშუალებები შეიქმნა. მაგრამ ყველა ამას აქვს თავისი, ესე იგი, დანიშნულება. და ყოველივე, ესე იგი, ადამიანი, პარტნიორი, როცა ხვდება კომპანიისა, მას აქვს საშუალება, რომ მიიღოს მონაწილეობა, თანამონაწილე გახდეს და თანამონაწილე გახდეს თავისი შენატანით, ასე ვთქვათ, და შეიძინოს აქციები. აქციების რაოდენობა იწყება, ესე იგი, შესატანი თანხით, რო ვთქვათ, არის $250-დან, განვადებით, ხუთვიანი განვადებით, და ადის $150,000-მდე. შესაბამისად, ჩვენ ვღებულობთ რაოდენობას უკვე აქციებისას და შემდგომში უკვე, როდესაც ჩვენ გავაკეთებთ ამ შესყიდვას ამ აქციებისას, ესე იგი ვღებულობთ მონაწილეობას, ჩვენ სერტიფიკატს ვღებულობთ უკვე, ესე იგი კომპანიისაგან, იუნისკის ხელმოწერით, აი ოქროს ბეჭედით და მოგვდის, ესე იგი საცხოვრებელ ადგილის მისამართს მიუთითებთ და იქ მოგვივა ჩვენ უკვე რაოდენობა თუ რაოდენობის აქციის ფლობელი ვართ და მისი, ესე იგი, უკვე ახედავთ თქვენ რეესტში გატარებული პირადი მონაცემი, ესე იგი მონაცემებით. ეს არის უკვე ფასიანი ახალი მეგობრებო, რომლებიც შემდგომში, რა თქმა უნდა, გავა ბირჟაზე და იმის მიხედვით ჩვენ, ესე იგი, შეგვეძლება რომ მივიღოთ მონაწილეობა. მე ახლა მინდა გითხრათ, რომ დღეისათვის კიდევ არის, რა თქმა უნდა, საშუალება. ჩვენ ვართ მე-14 ეტაპის მეორე ქვეეტაპზე, სულ დარჩენილი არის ერთი ეტაპი, მე-15 ეტაპი. შემდგომში შეჩერდება, ესე იგი ამოიწურება აქციების რაოდენობა და ამისათვის მე შემიძლია გითხრათ და მოგიწოდოთ, რომ რამდენადაც შესაძლებელი იქნება, გადავწვეთ ჩვენს მეგობრებს, გადავწვეთ ჩვენს ახლობლებს, ვინც ახლები არის და თქვენ ახლა ახლების ბრძანდებით, რა თქმა უნდა, მოწვეული სტუმრებს, რომ ეს არის ძალიან კარგი დაბანდება თანხისა ჩვენს ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, მომავლის შექმნა, იტყვიან ხოლმე, ესე იგი მომავლის ბალიში, ესე იგი უსაფრთხოების ბალიში შექმნაში, პადუშკა ბეზაპასნოსტი, ასე რუსულად უფრო კარგად ჩანს. და ეს არის ის, რომელიც როგორც არა მარტო ჩვენი პირადი და ჩვენი ოჯახის, არამედ ჩვენი შთამომავლობისთვისაც იქნება გარანტია, იმიტომ რომ ბირჟაზე გასვლის შედეგად ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ სამი სახის შემოსავალი, როგორც დივიდენდების სახით, ასევე გაყიდვით შეგვიძლია, რა თქვათ, მივიღოთ, ასევე ჩავდოთ მშენებლობაში ჩვენი აქციები და ვიყოთ იმ მშენებლობის, ესე იგი, მოწილე. ამიტომ მე მინდა, მეგობრებო, თქვენ ამით დაგემშვიდობათ, მისი გაფორმება, თქვათ, დარეგისტრირება, ალბათ ვინც თქვენ მოგიწვიოთ ის გაცნობებთ, ეს არის თვითონ პლატფორმაზე, რაც არის მოცული, ძალიან იოლად ხდება, ძალიან თანამედროვე, ყველაფერი არის კომპანიაში, არის ყველაფერი აბსოლუტურად, მეგობრებო, ესე იგი ციფრულად ხდება, არანაირი, თქვათ,
თანხების შეკრება რაღაცა ხელზე და ეს არ ხდება ყველაფერი საბანკო სისტემებით. გადარიცხვების სისტემა არის ძალიან ფართო სპექტრისა, მუშაობს როგორც საბანკო სისტემები, სვიფტ გადარიცხვები, ასევე კრიპტო გადარიცხვები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ყველაფერს ამას თქვენ გაეცნობით დარეგისტრირების შემთხვევაში ესე იგი მოგეცემა ცდომა პლატფორმაზე. მე მინდა გითხრათ, თუ დარეგისტრირება არ ნიშნავს რაიმე ვალდებულებას და ამიტომ თქვენ შეგიძლიათ თქვენს მომწვევს მთხოვოთ, ეს გამოგიგზავნით, ამას ქვია ესე იგი ბმულები და ამ ბმულების შესაბუთყვისობით სხვა სხვა სახის ბმულია გამოგიგზავნით და შემდგომში თქვენი მონაცემების შევსვები თქვენ ხვდებით აბსოლუტურად უკვე რეალურად ამ კომპანიის ესე იგი პლატფორმაზე და შეგიძლიათ მისი ისტორია დაწყებული 2014 წლიდან დღემდე არქივიდან დაწყებული ყველაფერი ნახოთ ნაბიჯ-ნაბიჯ თუ რა გაიარა კომპანიამ, როგორ მოვიდა დღემდე და რა აქვს გაკეთებული და რა ვთქვათ არის დაგეგმარებული. უპირველესი რაც ახლა ჩვენ გვაქვს გეგმაში, ეს არის მაქსიმალურად მოახერხოთ ის, რომ მოხდეთ და წავიდეთ საქართველოდან ჯგუფი ესე იგი დუბაიში ამ გამოფენაზე, მივიყოთ მონაწილეობა. მე მინდა გითხრათ, რომ არაერთხელ ყოფილა საქართველოდან ჯგუფი სხვადასხვა გამოფენაზე, მათ შორის გერმანიაში ბერლინის გამოფენაზე, ასევე ესე იგი ბელარუსში და ჩვენ ყოველთვის ამაყები ვიყავით, თუ ჩვენ წარმოადგენდით საქართველოს, წარმოადგენდით ჩვენს ქვეყანას და ჩვენი ესე იგი გუნდი არის ერთ-ერთი ძლიერი. მე მინდა გისურვოთ წარმატებები, მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ნამდვილად დღეს მოისმინეთ მომავლის ტექნოლოგიის, მომავლის ესე იგი სისტემების ტრანსპორტის პრეზენტაცია. ეს არის მცირედ, რომელიც ჩვენ დღეს ვთქვათ იმ შეზღუდულ დროში, რომელიც გვაქვს მოგახსენეთ. დანარჩას კიდევ ვამბობ და ვიმეორებ, რომ თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ და დარეგისტრირდეთ და გექნება თქვენ ეს პლატფორმა, სადაც უფრო დაწურულებით ნახავთ ყოველივეს შესახებ. მე მინდა გისურვოთ წარმატებები, ვაშენებთ Skype-ს და ამით ჩვენ გადავარჩენთ планетас. დიდი მადლობა. ура